საპირეთოშია ქრონიკა 2 საათზე. ლევან კვატაშიძესთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით ქრონიკაში 2 საათზე თქვენ ახოთ. ირაკლი ღარიბაშვილის ნიუ-იორკში ვიზიტის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი რამდენიმე საათში პრემიერი გაეროს ოფისში სიტყვით გამოვა. ვინ როგორ აფასებს ევროკავშირის წარმომადგენლობის ოფისთან მომხდარ ინციდენტს, პოლიტიკური შეფასებები და პირდაპირი ჩართვა ქრონიკაში. საქართველოს პრემიერ-მინისტრი დღეს გაეროს უმაღლესი ტრიბუნიდან მსოფლიო ლიდერებს მიმართავს. ირაკლი ღარიბაშვილი 76-ე სესიაზე სიტყვით გამოვა. თავრობის ხელმძღვანელი რეგიონში არსებულ გამოწვევებზე გამახვილებს ყურადღებას, რომლებიც უსაფრთხოებას და პანდემიას უკავშირდება. ცნობილია, რომ პრემიერის გამოსვლა მომავალზე ორიენტირებული იქნება. კერძოდ, რა უნდა გაკეთდეს ქვეყნის სტაბილური და დემოკრატიული განვითარებისთვის, ხალხის კეთილდღეობისთვის. აქცენტი გაკეთდება დეოკუპაციის სტრატეგიასა და საქართველოს როლზე რეგიონში. პრემიერ-მინისტრი ისაუბრებს ქვეყნის მომავალზე, რა თქმა უნდა, ის შეეხება ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სიტუაციას საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდან. რა შესაძლებლობები არსებობს და კიდე უფრო როგორ უნდა გაძლიერდეს ეს კონსოლიდაცია, ის შეეხება ჩვენს სამშვიდობო ინიციატივებს, დეოკუპაციის სტრატეგია, რა თქმა უნდა, ძალიან მკაფიოდ გაიჟღერებს ამ გამოსვლაში. სიტყვით გამოსვლამდე კი ირაკლი ღარიბაშვილი გაეროს გენერალური ასამბლეის ფარგლებში მაღალი დონის შეხვედრებს განაგრძობს. ამჯერად ერთმანეთს საქართველოსა და საბერძნეთის პრემიერ-მინისტრების შეხვდნენ. ყურადღება გამახვილდა ორმხრივი სავაჭრო-ეკონომიკური კავშირების გაღრმავების მნიშვნელობაზე. აღინიშნა, რომ პოსტპანდემიური აღდგენის ეტაპზე მნიშვნელოვანი როლი ენიჭება ტურიზმის განვითარებას. ირაკლი ღარიბაშვილმა საბერძნეთის პრემიერ-მინისტრს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და სუვერენიტეტის, ისევე როგორც ქვეყნის ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. მოგეხსენებათ, რომ საბერძნეთი არის საქართველოს ძალიან კაპიო მხარდამჭერი, როგორც ორმხრივი მიმართულებით, ისე მრავალმხრივ ფორმატებში ჩვენი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხო რეგიონალური უსაფრთხოების საკითხებს, ასევე საქართველოს როლს რეგიონში და იმ ფუნქციას, რომელსაც ჩვენი ქვეყანა პრემიერ-მინისტრის ბოლო ინიციატივებით ასრულებს. წინასაარჩევნო გარემოს პრემიერ-მინისტრის სოციალურ ქსელში ნიუ-იორკიდან განცხადებით ეხმაურება. ირაკლი ღარიბაშვილი ნებისმიერ ძალადობრივ ქმედებებს გმობს და ყველა პოლიტიკურ პარტიას მოუწოდებს თავი შეეკავონ პროვოკაციებისგან. ჩვენი მოსახლეობა იმსახურებს ისეთ საარჩევნო კამპანიას, რომელიც შეესაბამება ჩვენი ქვეყნის ფასეულობებს და ცხადყოფს, რომ ჩვენი ერი დემოკრატიის იდეის ერთგულია, წერს მთავრობის მეთაური. მოუწოდებ ყველა პოლიტიკურ პარტიას, მათ აქტივისტებსა და მხარდამჭერებს, განსაკუთრებით კი რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლებს, თავი შეიკავონ ნებისმიერი პროვოკაციული ქმედებისაგან, რომელმაც შესაძლოა გამოიწვიოს ზალადობა და ვითარების გამწვავება. მშვიდად დაველოდოთ არჩევნების დღეს და 2 ოქტომბერს საარჩევნო უბნებზე დემოკრატიულ გარემოში თითოეული მოქალაქე დააფიქსირებს საკუთარ არჩევანს იმისთვის, რომ ჩვენმა ქვეყანამ გააგრძელოს სტაბილური განვითარება. ირაკლი ღარიბაშვილი სამგანცხადებას წინ უძღოდა ინციდენტი, რომელიც გუშინ ევროკავშირის წარმომადგენლობის სოფისთან ნიკამელიასა და ირაკლი კობახიძეს შორის მოხდა. ეს ინციდენტი უკვე წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია და მეორე დღეა განხილვის თემაა პოლიტიკურ წრეებში. მართველი გუნდი მომხდარს წინასწარ დადგმულ პროვოკაციას უწოდებს, ოპოზიცია კი მელიას საქციელს გმობს და ცდილობს პროვოკაციას გამართლება მაინც მოუძებნოს. ამ ფონზე საინტერესოა, რას ამბობენ უკვე მიხელ სააკაშვილის პარტიაში. თემაზე საუბარს ჩემი კოლეგა სოფო ბერიძე განაგძობ. სოფო, თუ გაკეთდა კომენტარი ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში? ლევან, როდესაც ნაციონალური მოძრაობიდან მაგალითად დღეს ნიკავ ობოლაძეს უსმენ, ორი ვერსიის საფუძველი ჩდება. ერთი, რომ სავარაუდოდ შეგვიძლია ვივარაუდოთ მისი კომენტარის მოსმენის შემდეგ, რომ ან მას არ უნახავს ინციდენტის ამსახველი მასალა, ან რეალობის აღქმის პრობლემასთან გვაქვს საქმე, რადგან ნიკა ობოლაძე ამტკიცებს, რომ ნიკა მელიამ ირაკლი კობახიძეს მხოლოდ შეკითხვა დაუსვა და რომ შეურაცხმყოფა ქართული ოცნების თავმჯდომარე მიაყენა ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე. სწორედ ასე ახსნა დღეს ნიკა ობოლაძემ გუშინ ევროკავშირის საელჩოსთან განვითარებული მოვლენები. ასევე დაამატა ისიც, რომ თუ თავად ექნება ირაკლი კობახიძესთან შეხვედრის შესაძლებლობა, ისიც დაუსვამს სავარაუდოდ ამ ფორმით შეკითხვებს ქართული ოცნების თავმჯდომარეს. რას ამბობენ სხვები უკვე დღეს ფაქტის შეფასებისას? მაგალითად, გიორგი ვაშაძე პირდაპირ ამბობს, რომ პოზიტიურად არაფასებს ნიკა მელიას ქმედებას, თუმცა იქვე დაასძენს, რომ ესმის გარკვეულწილად ნაციონალური
ეროვნული მოძრაობის თავმჯდომარის აღელვების, მაგრამ ისევ ამბობს იმას, რომ თუ უნდათ რომ პოლიტიკური ლიდერები იყვნენ, არცერთ შემთხვევაში ძალადობა მათ არ უნდა წაახალისონ. გირჩში კი ვარაუდობენ, რომ ასეთი ტიპის კამპანიას მხოლოდ იმიტომ აწარმოებენ პოლიტიკური ძალები, რომ სხვა არაფერი აქვთ შესათავაზებელი საკუთარი ელექტორატისთვის. კამელიამ შეკითხვა დაუსვა ირაკლი კობახიძეს, ადამიანს რო სახე გადაუხსნა ქართული ოცნების მაჟორიტარმა და მისმა შვილმა. ამაზე პასუხისგებლობას რატომ არიღებს მართველი პარტია და რატომ აკისრებს ოპოზიციას პასუხისგებლობას? ამ შეკითხვის გაგონებისას შეშინებული კობახიძე გაიქცა, შეურაცხყოფა იყო კობახიძის მხრიდან და ეს თავად აღიარა კობახიძემ და არა მელიას მხრიდან. პირადად თუ შევხვდები კობახიძეს, აუცილებლად ვკითხავ პასუხისგებლობას, რატო არიღებს იმაზე, რომ ჩვენს ხარდამჭერს სახე გადაუხსნეს. რეფორმებით იქნება შეკითხვა, რომ მსგავს შემთხვევაში? ფორმა რას ნიშნავს? სიტყვერი დაპირისპირება და თითქმის ფიზიკურ დაპირისპირებამდე მისული კითხვა. ღმერთო, ჩემო, მთელი ქართული ოცნება სიტყვერი დაპირისპირების გარდა არაფერს არ აკეთებს. პოზიტიურად ვერ შევაფასებ ამ ქმედებას, მაგრამ მისმის ის აღელვებას რაც იყო, იმიტომ რომ ადამიანი დაჭრეს, სახე გადაუჭრეს, ხო ეს ფაქტია. მაგრამ პოლიტიკაში პოლიტიკოსები როცა ვართ და პოლიტიკური ლიდერები როცა გვინდა რომ ვიყოთ, ხო? ჩვენ პირიქით არ უნდა წავახალისოთ ძალადობა და დაპირისპირება და მაქსიმალურად უნდა მოუწოდოთ ჩვენს ხარდამჭერებს ჩვენი მაგალითით, რომ მშვიდობიანი არჩევნები ჩავატაროთ. არ ქონია ახლა ესეთი კონკრეტული შეფასება, ის რაც მოხდა ამით, რომ მაყოფილი არიყო ევროკავშირის საელჩო, ეს ფაქტია. მიუღებელი ასეთი პოლიტიკური კამპანია. პოლიტიკური კამპანია უნდა იყოს აგებული იმაზე, თუ ერთი ან მეორე პარტია რო გამოიმარჯვებს, მას მე რა იქნება უკეთესი ვიდრე აქამდე იყო იმასთან. და არა ის, რომ ერთადერთი დაპირება იყოს მეორე პოლიტიკური ძალის განადგურება, თუმცა სხვა ალბათ ვერაფერს ვერ თავაზობენ ამორჩეულს და ამიტომ იქცევიან ასე. ნიკამელიას ქცევასთან დაკავშირებით ქართული ოცნება ელოდება ევროკავშირის ელჩის პოზიციის დაფიქსირებას. თეატრულკიანმა ისაუბრა ამ საკითხზე დღეს, რადგან მან თქვა, რომ სწორედ ევროკავშირის ერთ-ერთი მოთხოვნა იყო, რომ ნიკამელი არ უნდა ყოფილიყო პატიმრობაში და ახლა ევროკავშირისგან აინტერესებს თეატრულკიანს, როგორ აფასებენ ნიკამელიას გუშინდელ ქცევას. მანამდე თავად ის მელიას საქციელს არქმევს პროფესიონალი ხულიგანის ქცევას. რაც შეეხება სხვა შეფასებებს ქართული ოცნებიდან, მართულ პარტიაში ამბობენ, რომ ეს იყო ცალსახად პროვოკაცია იმ პარტიის ლიდერის მხრიდან, რომელმაც ვერაფრით ამ მრჩევლის ყურადღება ვერ მიიქცია. ბატონი მელია ყოველდღიურ რეჟიმში ამტკიცებს უკვე, რომ ის პროფესიონალი ხულიგანია. ჩვენ გვაინტერესებს როგორ შეაფასებს მის ქმედებას სწორედ ის ევროკავშირი, რომლის ოფისთანაც ეს მოხდა, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის გვესმოდა, რომ კარგი იქნება თუ ნიკამელია იქნება გარეთ, რომ მან შეძლოს პოლიტიკური კონკურენცია ქართულ ოცნებასთან. აგერ არის პერსონაჟიც, აგერ არის კონკურენცია და ჩვენ გვაინტერესებს ეს არის თუ არა პოლიტიკოსის პოლიტიკური ქცევა, როგორც ის გუშინ მოიქცა. ეთიკურად და მორალურად ეს იყო სრულიად ამაზრზენის აქციელი თვითონ მელიას მხრიდან. სუფთა წყლის პროვოკაცია იმავდროულად იმ ხალხის მხრიდან, რომელმაც წინასაარჩევნოდ ვერაფრით ამ მრჩევლის ყურადღება ვერ მიიქცია და ასეთ ფონზე, რა თქმა უნდა, ყურადღების მიქცევის ისეთ არანორმალურ ხერხებს, ამორალურ ხერხებს მიმართავენ, როგორიც არის მაგალითად გუშინდელი ინციდენტი. მიზანი, რასაც ისახავდნენ, ეს იყო ხელოვნურად შექმნა რაღაცა დრამატული სცენარების, დრამატული განვითარების, პოლარიზების მაღალი ხარისხის და დაძაბულობის ახალი კერის შექმნა. ერთი ქართული ანდაზა ან არსებობს, გაღმა შეედავე და გამოღრმა შეკრჩებაო. ეს არის ზუსტად მათი ტაქტიკა, როდესაც ყველამ პირდაპირ ეთერში ნახა, როგორ მიეჭრა ნაცმოძრაობის თავმჯდომარე, ქართული ოცნების თავმჯდომარეს, როდესაც ის თქვენ კოლეგებთან საუბრობდა და ინტერვიუს აძლევდა. ეხლა ამას როდესაც პირდაპირ ეთერში ნახავ და ამის შემდეგ ცდილობ ამის დატრიალებას და ამის დაბრალებას ქართული ოცნებისთვის, ნუ ეს არაფერია სხვა თუ არა უნამუსობა. ეს არის ის პოლიტიკური შეფასებები, რომელიც ევროკავშირის საელჩოსთან გუშინ მომხდარი ინციდენტისთან მეორე დღეს კეთდება. თავად ევროკავშირის ელჩისგან არნერი შეფასება ამ დრომდე არ მოგვისმენია. მადლობა პოლიტიკური შეფასებების, სოფო ბერიძემ გაგვაცნო.
Ნიკამელიასთან მომხდარ ინციდენტს სირაკლი კობახიძე წინასწარ დადგმულ პროვოკაციას უწოდებს. ქართული ოცნების თავმჯდომარემ გადაცემა იმედი ლაივში თქვა, რომ გუშინდელი ქმედებით მელიამ კიდევ ერთხელ აჩვენა თავისი სახე და ამით ევროკავშირის წარმომადგენლობას შეურაცხყოფა მიაყენა. მისივე განცხადებით განსაკუთრებით მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორებს ჰქონდეთ შესაბამისი რეაქცია მომხდარ პროვოკაციაზე. ნაცია მელი არის იყო ერთი ჯაჭვის შემადგენელი ნაწილი და ეს ჯაჭვი ჩვენ ვიხელეთ უკვე რამდენიმე დღის წინ დაიწყო და ეს გრძელდება. ნიკანორ მელიას სახე ყველა მიცის და მან უბრალოდ ეს თავისი სახე კიდევ ერთხელ წარმოაჩინა. ხო, ყველა მიცის მისი ინტელექტის დონე, ეს არის აბსოლუტურად უინტელექტო ადამიანი, ეს არის ჩვეულებრივი ხულიგანი, რაც ყველამ კარგად იცის, ეს არის პროვოკატორი და მერე ყოველთვის იპარება ხოლმე ყველა პროვოკაციიდან და ამის უამრავი მაგალითი გვახსოვს ჩვენ წარსულიდან. Ну, არ შეიძლება ამ კაცზე რაიმე ფორმით საუბარი ღირსების ჭრილში. გადაცემა იმედი ლაივში ირაკლი კობახიძემ ასევე თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობის მიერ მოწყობილი პროვოკაციები ამავე პარტიას საბოლოოდ მძიმე შედეგს მოუტანს. სიტუაცია და კონკრეტულად რამეზე საუბრობ ახლა, ერთი მიშას ჩამოსვლა, რაც ნუ ვიცით რომ ას არ უწერია, ამის გამო თუ უწერია და სადაც ვიცით იქ მოხდება და მეორე იქნებ სხვა ფორმით რაღაცნაირად ავადუყოთ სიტუაცია და კონკრეტული ფრაზებიც იყო ჩვენი მხრიდან გამოტანილი, როგორიც არის სექსუალური აღშკარავა გვჭირდება კვადრატში უმძიმესი, წარმოგიდგენთ ამაზე რო საუბრობს ადამიანი, ძალიან მძიმე პასუხს მიიღებენ პირველ რიგში ესენი 2 ოქტომბერს საზოგადოების მხრიდან. ეს ყველა ისედაც გარანტირებული გვაქვს ჩვენ ძალიან მყარი გამარჯვება, მაგრამ რაც მეტ პროვოკაციას მოაწყობენ, მით უფრო მძიმე იქნება მათთვის ეს შედეგი. სხვა თემებით განვაგრძობთ გამოშვებას. დმანისის ინციდენტზე დაკავებულ დავით დაუთაშველს პროკურატურამ ბრალდება ოფიციალურად წარუდგინა. გამოძიების ინფორმაციით, მერობის კანდიდატის მოსახლეობასთან შეხვედრისას წარმოშობილი კონფლიქტის დროს დაკავებულმა დანის გამოყენებით პოლიტიკური მოტივით ორ მოქალაქეს ჭრილობები მიაყენა. მას ბრალადედება ორი ადამიანის ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანება, რაც 9-დან 13 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. პროკურატურა ბრალდებულისთვის აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის გამოყენების შუამდგომლობით ბოლნისის რაიონულ სასამართლოს სავარაუდო დღეს მიმართავს. სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის განსაკუთრებული სტუმრები ამერიკაში საქართველოს საელჩოში დავით ბაქრაძემ, სენატის უმცირესობის ლიდერ სენატორ მიჩ მაკონელს და რესპუბლიკელი იურისტთა ასოციაციის წევრებს უმასპინძლა. ელჩმა სენატორ საქართველოს სუვერენიტეტისა და ევროპული და ევროატლანტიკური მისწრაფებების მიმართ გამოხატული მტკიცე მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა. ხაზი გაუსვა იმ ერთგულებასა და სტრატეგიულ პარტნიორობას, რომელიც ორ ქვეყანას შორის საერთო ღირებულებებსა და ინტერესებზეა აგებული. გაკეთდა მხარდამჭერი განცხადებები სენატის უმცირესობის ლიდერმა, ხაზი გაუსვა ოკუპაციის პირობებში საქართველოს მიერ არჩეულ დასავლურ კურს. ქართველებს უწევთ პირისპირ დაუდგნენ რუსებს თან ძალიან ახლოს, მათ შორის შემოჭრისა და ოკუპაციის წინააღმდეგ, რომელიც თითქმის 15 წელია გრძელდება. მიუხედავად ამისა, საქართველოს პარლამენტში არ არის არანაირი სენტიმენტი რუსეთის მიმართ. ასე რომ მადლობა საქართველოს სიმამაცისთვის და რუსების პირისპირ მტკიცედ დგომისთვის. ჩვენს გვიწევს მათთან გამკლავება, თუმცა დისტანციურად, რაც გარკვეულწილად იოლი უნდა იყოს სამეზობლოში მათ გვერდით ცხოვრებასთან შედარებით. ქართველთა აბსოლუტური უმრავლესობა ამერიკის შეერთებულ შტატებს მიიჩნევს როგორც მთავარ სტრატეგიულ პარტნიორს და ესაძლევს საქართველოს გამბედაობას და ძალას ისწრაფოს სტაბილურობისა და კეთილდღეობის დამყარებისკენ ძალიან რთულ რეგიონში, რათა ვემსახუროთ იმ საერთო ღირებულებებს და ინტერესებს, რომლებიც საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვთ. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ახლა ნიუ-იორკშია. იგი დღეს სიტყვით მიმართავს გაეროს გენერალურ ასამბლეას. პრემიერ-მინისტრი ადასტურებს მზადყოფნას განამტკიცოს საქართველოს დემოკრატიული და ეკონომიკური მომავალი ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად. მართველი პარტია სტრასბურგსა და ბრიუსელში გამართულ ვიზიტებს წარმატებულად აფასებს. ნიკოლოს სამხარაძემ დღეს მედიას პარლამენტის საგარეო და ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტების საქმიანობის შედეგები გააცნო. მისი განცხადებით ვიზიტის ფარგლებში 30-ზე მეტ ევროპარლამენტარს შეხვდნენ. ყველგან აღინიშნა, რომ საქართველო ევროპისთვის პრიორიტეტული და პარტნიორი ქვეყანაა. სტრასბურგსა და ბრიუსელში გამართულ შეხვედრებზე განხილვის მთავარი თემები იყო საქართველო ევროკავშირის ურთიერთობები, რეგიონული უსაფრთხოება, ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები და რეფორმების დღესასრიგი. ევროპელ კოლეგებს გავაცანი ჩვენი სტრატეგია ადგილობრივ არჩევნებთან დაკავშირებით და ვესაუბრეთ წინასაარჩევნო კამპანიის მსვლელობაზე. პარლამენტის მიერ
ოდირის რეკომენდაციებზე დაყნობით განხორციელებული საარჩევნო რეფორმა ცალსახად წარმატებულ ნაბიჯად იყო შეფასებული და თითოეულ შეხვედრაზე გამოითქვა იმედი, რომ საქართველო მშვიდად ჩაატარებს ამ არჩევნებს, რომლის შედეგებსაც შემდეგ აღიარებს ყველა პოლიტიკური ძალა და ქვეყანა გააგრძელებს იმ რეფორმების განხორციელებას, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული, რათა 2024 წელს გასაკეთებელი წევრობის ოფიციალური განაცხადისთვის ქვეყანა იყოს მზად. იუსტიციის დირექტორატში საუბრისას წარმატებულად შეფასდა სასამართლო რეფორმის წინა 4 ტალღა და ასევე საუბარი ჰქონდა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეების არჩევის წესზე. ჩვენ ევროპელ კოლეგებს მივაწოდეთ ინფორმაცია იმის შესახებ, რომ საქართველოს კანონმდებლობაში უკვე ასახა ვენეციის კომისიის ძირითადი რეკომენდაციები და მზად არის მომავალშიც გააგრძელოს თანამშრომლობა ევროკავშირის ექსპერტებთან. ქართული ოცნების კახეთის რეგიონული კოორდინატორი ბენო გეგეჩკორი ნაციონალური მოძრაობის თელავის მერობის კანდიდატს გიორგი ბოტკოველს სიცრუეში ამხელს. ქართული პარტიის წარმომადგენელი ამბობს, რომ ბოტკოველის მეუღლე ხათუნა გალდავა წლებია ცენტრალური საარჩევნო კომისიის ადმინისტრაციაში მაღალ საჯარო თანამდებობებზე მუშაობს, თუმცა ოპოზიციის კანდიდატი დამარცხებას ყოველთვის გაყალბებულ არჩევნებს უკავშირებს, განმარტავს გეგეჩკორი. ასევე ამტკიცებს, რომ ნაციონალური მოძრაობის თელავის მერობის კანდიდატი დიდძალ ქონებას მალავს. მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის თელავის მერობის კანდიდატი გიორგი ბოტკოველის მეუღლე ხათუნა როზმარის ასული გალდავა მუშაობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ადმინისტრაციაში მაღალ საჯარო თანამდებობაზე, არაერთგზის დამარცხებული ბოტკოველი მუდმივად აბრალებს დამარცხებას გაყალბებულ არჩევნებს. მეუღლემ გაუყალბა არჩევნები? ფლიდი და მატყუარა ბოტკოველი, მეორე ფლიდი და მატყუარა ბოტკოველი ვითომ და იბძვის მუნიციპალიტეტის მერობისთვის, თელავის უკეთესი მომავლისთვის სინამდვილეში არაფრით არ ეთმობა პარლამენტის მანდატი. და მესამე, ეს გაქნილი მატყუარა მალავს დიდძალ ქონებას, რომელიც გაფორმებული აქვს თავის სიმამზე როზმარი გალდავაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ ყველაფრის შესახებ იცოდეს თელავის მოსახლეობა. 2 ოქტომბერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე საკუთარი ხმის უფლებით ისარგებლებენ კარანტინსა და თვითიზოლაციაში მყოფე ადამიანები. ამისათვის აუცილებელია მათ გადასატანი ყუთის მოთხოვნით ცენტრალურ საარჩევნო კომისიას 25-დან 27 სექტემბრამდე პერიოდში ზეპირი განცხადებით მიმართონ. ცესკოს ინფორმაციით, სტაციონალურ სამკურნალო დაწესებულებებსა და იზოლაციაში მყოფი მოქალაქეებისთვის სულ შექმნილია 73 უბანი. სტაციონარულ დაწესებულებებსა და იზოლაციაში მყოფი ამომრჩევლების არჩევნებში მონაწილეობას უზრუნველყოფენ სპეციალური ჯგუფები, რომლებიც აღჭურვილი იქნებიან შესაბამისი ეკიპირებით და ამომრჩევლებს მოემსახურებიან სანიტარიულ-ჰიგიენური ნორმების ზედმიწევნის დაცვით და უსაფრთხოების სრული გარანტიით. საარჩევნო ადმინისტრაცია მიმართავს თვითიზოლაციაში მყოფ იმ ამომრჩევლებს, რომელთა მონაცემებიც ოფიციალურად ფიქსირდება შესაბამისი უწყების მონაცემთა ბაზაში, 2 ოქტომბრის არჩევნებში მონაწილეობის მიზნით, გადასატან საარჩევნო ყუთის მეშვეობით, ხმის მიცემის მოთხოვნით, 25 სექტემბრიდან 27 სექტემბრის ჩათვლით, 10 საათიდან 22 საათამდე ზეპირი განცხადებით მოგმართონ ცესკოს სატელეფონო საინფორმაციო ცენტრის ტელეფონის ნომერზე 2-51-00-51, შიდა ნომერი 0 და დროულად მოითხოვონ გადასატანი საარჩევნო ყუთის მომსახურება. ბოლო 24 საათში კორონავირუსით 1698 ადამიანი დაინფიცირდა, აქედან 518 შემთხვევა თბილისში გამოვლინდა. შემდეგ მოდის იმერეთი 325 ინფიცირებულით, მესამე ადგილზეა კახეთი 250 შემთხვევით. რაც შეეხება უკვე სხვა მონაცემებს, ერთ დღეში განიკურნა 1910 ადამიანი, გარდაიცვალა 38 პაციენტი. დადებითობის დღიური მაჩვენებელი 6.61%-ია. დღიურად აცრილია 12.768 ადამიანი, რაც საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია. ეპიდემიოლოგები კვლავ მოგვიწოდებენ იმუნიზაციის პროცესში აქტიური ჩართვისკენ, რათა ვირუსით გარდაცვალების მაჩვენებელმა დაიკლოს და ქვეყანა დროულად დაუბრუნდეს ცხოვრების ჩვეულ რეჟიმს. შრომის ინსპექციის სამსახურის უფროსი ტურიზმის სექტორის წარმომადგენლებს შეხვდა და კორონავირუსის გავრცელების პრევენციის მიზნით შექმნილი აპლიკაცია გააცნო. COVID-19 საშვის აპლიკაცია მოქალაქეთა უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით ჯანდაცვის სამინისტრომ შექმნა. სტუმრის COVID სტატუსის გარკვევა სწორედ ამ სპეციალური ვებ-გვერდის საშუალებით იქნება შესაძლებელი. მისი მიზანი COVID-ისგან უსაფრთხო გარემო შექმნაა.
დავიწყეთ. გავაგრძელებთ სხვადასხვა ბიზნეს ობიექტებთან შეხვედრების ციკლს იმისთვის, რომ გავაცნოთ ბიზნეს ის პორტალი, ის აპლიკაცია, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ შემუშავდა. ვაცნობოთ მათ ის ბენეფიტები, რომელიც შეიძლება მათ ჰქონდეთ ამ აპლიკაციით სარგებლობის შემთხვევაში. დღეს თუ არსებობს დათქმა, რომ მათაც მე რესტორანი ვერ მუშაობს, ისევე როგორც სასტუმროში, ამ აპლიკაციის დანერგვის შემთხვევაში მათ ეძლევათ შესაძლო მიეცეთ საშუალება და ეს არის მათი მოთხოვნა, რომ თუ ამის დანერგვა მოხდება, მათ მიეცეთ მუდმივად მუშაობის დაოპერების საშუალება, რაც მათთვის უკვე ეკონომიკურად საინტერესოა. ნახნიშნული პლატფორმა მნიშვნელოვნად დაეხმარება არამხოლოდ ტურიზმის ინდუსტრიას, უსაფრთხო მომსახურებას შეთავაზოს მომხმარებელს, არამედ უშუალოდ ტურისტსაც, რომელიც ამა თუ იმ სერვისს იღებს. COVID პასის პლატფორმა, რომელიც საშუალებას გვაძლევს, რომ პირველ რიგში მოვახდინოთ ამის იდენტიფიცირება, მგონია, რომ შექმნის ესეთ დაახლოებით წარმოვიდგენია ესეთ შთაბეჭდილებას მომხმარებელში, რომ პირველ რიგში ის დარწმუნდება, რომ კონტროლირებადია გარემო და მისთვის უსაფრთხოა. ეროვნული გვარდეის ნაკრები ოცეული ცენტრალურ აფრიკაში გაემგზავრა. ქართველი სამხედროები ევროკავშირის ეგიდით მიმდინარე სამხედრო საწვრთნელ მისიაში ჩაერთვებია. ქართველი მშვიდობის მყოფელების მთავარი ამოცანა ბაზის უსაფრთხოების დაცვა, მოტორიზებული პატრულირება და ბადრაგით გაცილება იქნება. ეროვნული გვარდიის რიგით მერვე ნაკრები ოცეული ახორციელებს სამშვიდობო მისიას ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში, კონკრეტულად დედაქალაქ ბანგიში. ოცეულს წასვლამდე ჰქონდა გადასროლის წინამომზადება. ჩვენ შევასრულებთ მისიის განმავლობაში ისეთ ოპერაციებს, როგორიც არის მოტორიზირებული პატრული, კონვოირება, ესკორტირება, ბაზის დაცვა. ჩემთვის დიდი ბადევია, რომ აქ ვიმყოფები ქართული კონტინგენტის აფრიკაში გაცილების ცერემონიალზე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენ ვართ თანამებრძოლები. ქართველი და ფრანგი სამხედრო მოსამსახურეები მხარდამხარ ებრძვიან ტერორიზმს აფრიკის კონტინენტზე. მინდოდა, რომ პირადად დავსწრებოდი მათი გაცილების ღონისძიებას. ქართულ სამხედროებს, რომლებიც დღეს მიემგზავრებიან აფრიკაში, ვუსურებ კარგი იღბალს და ყველაფერს საუკეთესოს. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებმა ევროკავშირის მიერ დაფინანსებული პროექტის პრომეთეუსის შემაჯამებელ კონფერენციაში მიიღეს მონაწილეობა. შეხვედრაზე ყურადღება გამახვილდა ვიზო მიმოსვლის მნიშვნელობაზე. ნაკისრი ვალდებულებების წარმატებით შესრულების მიზნით უწყების მიერ გატარებულ ღონისძიებებზე. კონფერენციაზე ასევე შეაჯამეს პროექტის ფარგლებში განხორციელებული ღონისძიებების როლი საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის შესაძლებლობების განვითარებაში, არალეგალურ მიგრაციასთან ბრძოლისა და საზღურის მართვის გაძლიერების მხრივ. შინაგან საქმეთა სამინისტროსათვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო პრომეთეუსის პროექტის განხორციელება, რისთვისაც დიდ მადლობას უხდით ევროკავშირს და ფრანგულ მხარეს. აღნიშნული პროექტის ფარგლებში განხორციელებულმა აქტივობებმა გაზარდა შესაძლებლობები საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებისათვის, კერძოდ უკანონო მიგრაციასთან ბრძოლის კუთხით. პრომეთეუსის პროექტის მიზანი იყო ერთობლივ გამოწვევებზე პასუხი, რაც ბოლო წლებში ჰქონდა, მათ შორის თავშესაფრის უკანონოდ მაძიებლობის მიმართულები და სხვა. ეს იყო ძალიან პროდუქტიული თანამშრომლობა და მოხარულება, რომ დღეს ბევრად უკეთესი მდგომარეობა გვაქვს, ვიდრე რამდენიმე წლის წინ. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს სხვადასხვა პროექტის დაფინანსების მიზნით ხუთ ახალ კონკურს აცხადებს. სტუდენტი რეჟისორების სპექტაკლების დადგმის ხელშეწყობა სამინისტროს მართველობის სფეროში მოქმედ თეატრებში. ქართული ფოტოხელოვნების ხელშეწყობის პროექტი, ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ფოტოგრაფიკული აღწერა, ტურისტული გიდებისთვის კულტურის სფეროში სპეციალური ტრენინგ მოდულის შემუშავება, თანამედროვე დრამატურგიის განვითარების ხელშეწყობა და ქართული კარიკატურის ხელშეწყობა. ხუთი ახალი კონკურსისთვის სულ 190,000 ლარია გამოყოფილი. საკონკურსო განაცხადები კულტურის სამინისტროში დღეიდან 4 ოქტომბრის 12 საათამდე მიიღება. კულტურის სამინისტრო აცხადებს სხვადასხვა პროექტის დაფინანსების მიზნით კიდევ ხუთ ახალ კონკურსს. კონკურსის წესით ჩვენ იმ პროექტებს დავაფინანსებთ, რომლებიც იქნება ყველაზე მაღალი პროფესიონალიზმის. დღეს ირთვება 10-დღიანი ვადა და 4 ოქტომბრამდე ყველას შეუძლია მოგმართოს, ვინც ამ ხუთი კონკურსით დაინტერესდება და რა თქმა უნდა აკმაყოფილებს კონკურსით გამოცხადებულ საკმაოდ მარტივ პირობებს. შეერთებულმა შტატებმა დაგმო საქართველოს, მოლდოვისა და უკრაინის ტერიტორიებზე რუსეთის მიერ მათთან შეუთანხმებლად საარჩევნო უბნების გახსნა.
ამის შესახებ სახელმწიფო მდივნის პრესპიკერმა თვიტერის სოციალური ქსელით განაცხადა რუსეთის სახელმწიფო სათათბიროს არჩევნების შეფასებისას. ნედ პრაისმა ასევე აღნიშნა, რომ შტატებისთვის დასანანია რუსეთის რეპრესიული ქმედება, რამაც არჩევნების თავისუფლებას, სამართლიანობასა და სანდოობას ძირი გამოუთხარა. რუსეთში საპარლამენტო არჩევნები 17 სექტემბერს დაიწყო და 19 სექტემბერს პარტია ეძინაე რასიას გამარჯვებით დასრულდა. გერმანიის კანცლერის თანამდებობაზე კონსერვატიული ფრთის კანდიდატის განცხადებით ის დაუყოვნებლივ შეაჩერებს ჩრდილოეთის ნაკადი ორის წყალქვეშა გასადენის პროექტს, თუკი რუსეთი გერმანიასთან გარიგებას ეჭქვეშ დააყენებს და ბუნებრივი ნედლეულის მომგებიანი საექსპორტო მარშრუტიდან უკრაინის გამოთიშვას ეცდება. მისივე თქმით, მნიშვნელოვანია ის გეოპოლიტიკური გარანტია, რომ უკრაინამ არიზარალოს და ბუნებრივი აირი ევროპას უკრაინის გავლით მიაწოდოს. Sehen, sind wir nicht einmal in der Lage, den Flughafen. კლიმატის ცვლილებები და საერთაშორისო უსაფრთხოება იყო გაეროს უშიშროების საბჭოს ხდომის თემა, რომელიც გენერალური ასამბლეის 76-ე სესიის ფარგლებში გაიმართა. შტატების სახელმწიფო მდივანის თქმით, უშიშროების საბჭომ კლიმატური კრიზისის დასაძლევად მუშაობა უნდა გააქტიუროს. გაეროს გენერალურმა მდივანმა საბჭოს ხდომაზე განაცხადა, რომ კლიმატის ცვლილებების უარყოფით გავლენას არასტაბილურობა და მიმდინარე კონფლიქტები აძლიერებს. Tennessee штатში სუპერმარკეტში შეერაღებულმა პირმა ცეცხლი გახსნა, სროლის შედეგად დაიღუპა ერთი ადამიანი და დაიჭრა 12 თავდამსხმელმა თავი მოიკლა. პოლიცია დამნაშავის ვინაობას ჯერ არასახელებს, ამ დროისთვის უცნობია მოტივიც, თუმცა ვრცელდება ინფორმაცია, რომ თავდამსხმელი ადრეს სუპერმარკეტში მუშაობდა და ის სამსახურიდან ცოტა ხნის წინ გაათავისუფლეს. სოფლიოში COVID ინფიცირებულთა ჯამური რაოდენობა უკვე 222 მილიონს მიუახლოვდა, გარდაცვლილია 4,750,000-მდე პაციენტი, ხოლო განკურნებულთა რიცხვი 209 მილიონს აღემატება. ისრაელში აცრისა და ტესტის პასუხის გარეშე უკვე პედაგოგებს სკოლებში აღარ დაუშვებენ, მათ არც დისტანციური მუშაობის უფლება ექნებათ. იტალია წლის ბოლომდე სხვა ქვეყნებისთვის COVID ვაქცინის 45 მილიონი დოზის გადაცემას აპირებს, რაც თავდაპირველ დაპირებას ოდენობით სამჯერ აღემატება. იტალიის პრემიერ-მინისტრის მარიო დრაგის თქმით, აუცილებელია მსოფლიო ბაზარზე ვაქცინების და მისი დასამზადებლად ნედლეულის თავისუფალი ციркуლაციის შენარჩუნება. Anche il cuore della presidenza italiana del G20. Dobbiamo rilanciare il multilateralismo. ოფილმა სუპერმოდელმა ლინდა ევანჯელისტამ 2015-16 წლებში ჩატარებული კოსმეტიკური პროცედურების გამო კლინიკა ზელტიკ ესთეტიკის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანა. გასული საუკუნის 90-იანი წლების ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სუპერმოდელი ლიპოსაქციის წარუმატებელი ოპერაციისა და დამახინჯების გამო კლინიკისგან კომპენსაციის სახით 50 მილიონ დოლარს ითხოვს. ბოლო ინფორმაცია იყო ამ დროისთვის. ქრონიკა 4 საათზე დაბრუნდება, მანამდე კი დღის ყველა სიახლეს გაიცანით იმედი ნიუსში. ნახვამდის.